არ ამირჩევია გეფიცებით, არ ამირჩევია რომ ეს დაავადება ჩემ ტანში ყოფილიყოს, მაგრამ რა ვქნა, მინდა რომ ვიბრძოლო, მინდა რომ ვიცოცხლო. ეს გოგო მხოლოდ 23 წლისაა. მარიამი 15 წელია ცხოვრობს სხეულში, რომელიც იშლება, ნადგურდება. მარის უნდა ესწავლა, უნდა შეეგრძნო როგორია სიყვარული, ცხოვრების აშენება უნდა დაეწყო. მაგრამ ამის ნაცვლად ყოველ დღე ფიქრობს, აქვს თუ არა გადარჩენის შანსი. არაფერი არ გაქვს. შესაძლებლობა რომ უბრალოდ გადარჩე, არც ფინანსური, არც ექიმი, არავინ. თხოვ დახმარებას ყველას, მაგრამ ყველა უარზეა. ძალიან მინდა რომ შვილი მყავდეს. ჯანმრთელი ვერა, მაგრამ ცოცხალი მინდა რომ მყავდეს. მარიამი იყოს ცოცხალი. დიაგნოზი: არტერიოვენური მალფორმაცია. დაბადებიდან მისი სისხლძარღვები მის სხეულში ბომბივით არის გადახლართული. 10 ოპერაცია, დაუსრულებელი ტკივილი, სისხლი, ინვალიდის ეტლი, წამლები, შიში. დღეს ის სუნთქავს, მაგრამ თუ ფულს ვერ შეაგროვებს, მისთვის სხვანინდელი დღე შეიძლება უბრალოდ აღარ იყოს. მკურნალობის ღირებულება 34 000 ევროა. საქართველოში მსგავსი ოპერაცია არ ტარდება, ამიტომ ის გერმანიაში უნდა წავიდეს. ბოლო ვადა 8 სექტემბერია. თუ ჩვენ არ დავეხმარებით, გერმანია ოპერაციაზე უარს იტყვის. მიეცი მას შესაძლებლობა, რომ იცოცხლოს, რადგან ჩვენს გარეშე მას გადარჩენის შანსი უბრალოდ არ აქვს. თუ არ დავეხმარებით, ის უბრალოდ მოკვდება სახლში, ჩუმად, დედამისის თვალწინ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.